გაიცანით არდიპითიკუს რამიდუსი. დაახლოებით 4.400.000 წლის წინ აფრიკაში მცხოვრები ყველა ჩვენგანის უძველესი წინაპარი, რომელმაც პირველმა შეძლო ორ ფეხზე გავლა, რათა მეტ საკვებს მიწვდომოდა თავისუფალი ზედაკიდურებით და უკეთ გადარჩენილი. მოიცა დაჩი, რა არდიპითიკუსი და შმარდიპითიკუსი, რა გინდა ეხლა შენ მითხრა რომ ჩემი წინაპარი მაიმუნი იყო? დიახ მეგობრებო, დღეს ევოლუციის შესახებ ვისაუბრებთ და შევეცდებით რომ გავაქარწყლოთ უამრავი მითი და მცდარი წარმოდგენა მის შესახებ. ჩავწვდეთ ნატურალური სელექციის შინაარს და გავიგოთ თუ რას გულისხმობს პროცესი ევოლუცია. რადგან ძალიან ხშირად ვისმენთ ხოლმე ზემოთხსენებულის მსგავს შეკითხვებს. თუ ადამიანი მაიმუნისგან განვითარდა, მაშინ რატო არსებობენ კიდე მაიმუნები? თუ ევოლუციური ტრანსფორმაცია საკუთარი თვალით არავის უნახავს, საიდან ვიცით მისი სინამდვილის შესახებ? თუ ევოლუცია მართლა მოხდა, რაღაცა ძალას ხომ უნდა ეკარნახა მისი მიმართულება. ადამიანი როგორც ევოლუციის შედეგი შეფრთხოვითობაა და მეტი არაფერი? მიუხედავად იმისა, რომ ევოლუცია უკვე ძალიან დიდი ხანია სკოლის პროგრამაშიც ყია შესული, რამდენიმე წლის განმავლობაში ისწავლება, ეროვნულ გამოცდებზე პარტება, მაინც საზოგადოების დიდ ნაწილში საკმაოდ გავრცელებული ბუნდოვანებაა. ეს კი ალბათ იმიტომ, რომ ხშირად კონცენტრირდებით ხოლმე რაღაც ტერმინებზე, ცნებებზე, ტექნიკურ დეტალებზე, ამა თუ იმ სახეობის განვითარებისა და ადაპტაციების რაღაც მექანიზმებზე, თუმცა ამასობაში მხედველობიდან გვრჩება ყველაზე მთავარი. რა არის საერთოდ ევოლუცია? რას ნიშნავს ბუნებრივი გადარჩევა და როგორ უნდა გავცეთ მარტივად პასუხი ზემოთ დასმულ შეკითხვებს? პირველ რიგში უნდა გავიხსენოთ, რომ ნებისმიერი ცოცხალი ორგანიზმის ნებისმიერი ანატომიური თუ ფიზიოლოგიური ნიშანი დეტერმინირებულია გენებით. აქვე მოიაზრება გენეტიკური წინასწარ-განწყობაც. მასშტაბსადამე ამის შესახებ ინფორმაცია კოდირებულია ნუკლეინის მჟავაში, დნმ-ში ან რნმ-ში. გამომდინარე იქიდან, რომ თითოეული ცოცხალი ორგანიზმი რეპროდუცირდება, ანუ მრავლდება, საჭიროა ამ გენეტიკური მასალის რეპლიკაციაც. ასე მაგალითად, ყოველ მიტოზურ გაყოფას წინ უძღვის დნმ-ის რეპლიკაცია. ანუ ორჯაჭვიანი სპირალური მოლეკულის გახლეჩა და თითოეული ჯაჭვის გვერდით მისი კომპლემენტარული სინთეზი ახალი დნმ-ების ასაწყობად. დაუკვირდით, ადამიანის უჯრედები 46 ქრომოსომისაგან შედგება. თითოეული 3 მილიარდამდე ნუკლეოტიდს შეიცავს. თუ გავითვალისწინებთ უჯრედების საერთო რაოდენობასაც, რომელიც დაახლოებით 37-დან 38 ტრილიონამდეა, უკვე გასაგებია თუ რაოდენობის ინფორმაციის რეპლიკაციაზეა საუბარი. არადა აღნიშნული პროცესი კონსერვატიულად უნდა წავიდეს. შვილეული დნმ-ები დედისეული ზუსტი ასლი უნდა იყოს. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ სარეპლიკაციო ინფორმაციის რაოდენობას და რაც ყველაზე მთავარია, იმ მუტაგენურ ფაქტორებს, ქიმიურს, ფიზიკურს თუ ბიოლოგიურს, რომლებიც განუწყვეტლივ მოქმედებენ ამ პროცესებზე, მაშინ გასაგებია, რომ აბსოლუტური 100%-იანი კონსერვატიულობის დაცვა ფაქტობრივად შეუძლებელია. ჩვენ უნდა კარგად გვესმოდეს, რომ რეპროდუქციასთან ასოცირებული ნებისმიერი პროცესი, რეპლიკაცია, ტრანსკრიფცია, ტრანსლაცია თუ სხვა, არ ხდება იზოლირებულად რაიმე ვაკუუმში. არამედ გარემოში, სადაც მუდმივად მოქმედებენ მუტაგენური ფაქტორები. ესე იგი, ისეთი ფაქტორები, რომლებსაც აქვთ უნარი, რომ დაარღვიონ ზემოთხსენებული პროცესების ნორმალური მიმდინარეობა და დასაბამი მისცენ შეცდომას. მაგალითად, ულტრაიისფერი, მაიონებელი, რადიოაქტიური გამოსხივება, ალკალოიდები, ბრომიდები, ტრანსპოზონები, ბაქტერიები, ვირუსები და უამრავი სხვა ამ ფაქტორთა რიცხვი განუსაზღვრელია. შესაბამისად, გაყოფის პროცესში ყოველთვის ჩნდება რაღაც შეცდომა. მცირე თუ მნიშვნელოვანი უზუსტობა, რომელიც თუ არ კორეგირდა, პოტენციურად გავლენას მოახდენს ორგანიზმის რომელიმე ანატომიურ თუ ფიზიოლოგიურ ასპექტზე. ადამიანის შემთხვევაში საბედნიეროდ არსებობს მთელი რიგი დაცვითი მექანიზმები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან ჯერ კიდევ მუტაგენური ფაქტორების დონეზე ამ ცვლილებებს. ასეთია ფერმენტული სისტემები, ცილა P53, რეტინობლასტომის ცილები,
აპოპტოზი და სხვა. სწორედ მათი დამსახურებაა, რომ უმრავლესობა შემთხვევებში ადამიანის უჯრედები ინარჩუნებენ ნორმალურ მორფოფუნქციას და არ განიცდიან მალიგნიზაციას. ანუ ასე რომ არ იყოს საშუალოდ ერთ წამში 100-ზე მეტი სხვადასხვა სიმსივნური უჯრედი გაჩნდებოდა. მაგრამ დავფიქრდეთ, როგორი იყო პირველი ცოცხალი ორგანიზმი, რომელმაც დედამიწაზე დაიწყო არსებობა. მას ხომ ჯერ არანაირი კონსერვატიული მექანიზმი არ გააჩნდა. გამომდინარე იქიდან, რომ ეს მექანიზმებიც ევოლუციურად ჩამოყალიბდა. შესაბამისად, მისი ევოლუციური პოტენციალი, რომ რაღაც შეეცვალა, რაღაც ახალი ნიშან-თვისება მიიღო, იყო წარმოუდგენლად დიდი. აი სწორედ აქედან ვიწყებთ ასეთი მოცულობითი შესავლის შემდეგ ბუნებრივი გადარჩევის განმარტებას. ნატურალური სელექციის არსი ისაა, რომ არსებობს მუტაცია, რომელიც რატომ ხდება ნათლად განმარტეთ და არსებობს სხვადასხვა საარსებო გარემო, განსხვავებული პირობებით, იქნება ეს ტემპერატურა, წნევა, ტენიანობა, მზის სინათლე თუ სხვა. შესაბამისად, მუტაციის გამო გაჩენილი ახალი ფორმა მოცემულ გარემოს ან მსგავსად შეეგუება, ესე იგი, არაფერი მნიშვნელოვანი ცვლილება არ მომხდარა, ან უკეთ შეეგუება, ან უფრო ცუდად. მეტი ალტერნატივა არ არსებობს. და თავისთავად ცხადია, რომ რომელი ფორმაც უფრო უკეთ შეეგუება მოცემულ გარემოს, უფრო მეტი ხარისხით, მეტი პოპულაციით, უფრო ადვილად, სწორედ ის გამრავლდება და დროთა განმავლობაში ჩაანაცვლებს მის წინარე ფორმას. აი ყველაზე პრიმიტიულ დონეზე ეს გახლავთ ბუნებრივი გადარჩევის არსი. მუტაციურ ცვალებადობებს სქესობრივი გამრავლების შემთხვევაში ემატება კომბინაციური ცვალებადობაც. ანუ დედისეული და მამისეული გენების თანხვედრა და სრულიად ახალი რანდომული ვარიაციების მიღება. საერთო ჯამში, როგორც ხვდებით, ეს არის ავტომატური პროცესი, რომელიც შედეგია ცოცხალი ორგანიზმებისა და გარემოს ურთიერთქმედების. აქ არაა საჭირო რაღაც ზებუნებრივი ძალა, რომელიც კარნახობს ორგანიზმებს, რა მიმართულებით უნდა განვითარდნენ და როგორ. და მართალია ეს ის, რომ ყველა გენეტიკური ცვლილება შემთხვევით ხასიათს ატარებს. მაგრამ ეს შემთხვევითობა სრულიადაც არაა გასაკვირი თუ გავითვალისწინებთ ზემოხსენებულ ფაქტორთა რიცხვს, ნუკლეოტიდთა რაოდენობას, მუტაგენურ ფაქტორებს, 100 მილიონი სხვადასხვა მუტაციიდან, რომ ერთი მომცემს რაღაც ახალ ანატომიურ თუ ფიზიოლოგიურ ნიშანს, რომელიც განსხვავებულად ადაპტირდება გარემოსთან. ამაში ხომ გასაკვირი არაფერია. დიახ, ეს რიცხვები იმაზე მიგვანიშნებს, რომ ევოლუცია არ გულისხმობს პროგრესს, თითქოს ეს მუტაციები ყოველთვის სასარგებლო ნიშნის მომცემი უნდა იყოს. პირიქით, შემთხვევათა 90%-ში მუტაციები უარყოფითი შედეგის მომტანია. ამიტომაც ვახსენეთ ზემოთ სიმსივნური უჯრედები. სწორედ ესაა მიზეზი, თუ რატომ იწელება ევოლუცია ასე დროში, რატომაა მილიარდობით წლები საჭირო, რომ ერთუჯრედიანი ორგანიზმიდან ადამიანი მივიღოთ. ევოლუცია არ არის განვითარების მაღლა მიმავალი სწორი ხაზი, არამედ ის გავს ხეს, რომელიც განუწყვეტლივ იტოტება და გვაძლევს სახეობათა მრავალფეროვნებას. ასევე ევოლუცია არ ატარებს მიზანმიმართულ ხასიათს, თითქოს თავიდანვე დაგეგმილი უნდა ყოფილიყო, რომ ადამიანი მოევლინოს ქვეყანას. რეალურად ადამიანი ისეთივე ერთ-ერთი ვარიაციაა იმ 100 მილიარდ სხვადასხვა სახეობაში, როგორც მაიმუნი, არწივი და ლომი. უშუალოდ ადამიანის, როგორც ცალკე სახეობის ჩამოყალიბების ერთ-ერთი თანამედროვე კონცეფცია კი ასეთ სახეს ატარებს. ადამიანი ნამდვილად არ გაჩენილა მაიმუნისგან. სინამდვილეში მაიმუნს და ადამიანს ყავდათ საერთო წინაპარი პრიმატთა რიგიდან. ევოლუციის გარკვეულ ეტაპზე კი მოხდა ამ პრიმატთა იზოლაცია. ანუ მათი გარკვეული ნაწილი ერთ საარსებო გარემოში მოხვდა, დანარჩენები კი სხვაგან. შემდეგ იმავე მექანიზმებით, რაც ზემოთ განვიხილეთ, გაჩნდა განსხვავებული ფორმები. ჰუმანოიდების შემთხვევაში მაღალი ინტელექტის მქონე არსებები, რომლებმაც შემდეგ განვითარება სწორედ ამ ხაზით განაგრძეს, ხოლო მეორე საარსებო გარემოში უკვე მაიმუნები გაჩნდნენ, რომლებშიც უკვე დროთა განმავლობაში კიდევ 1000 სხვადასხვა სახეობა ჩამოყალიბდა. და ეს არ არის უბრალო სპეკულაცია, არამედ იგი გამყარებულია ძალიან ბევრი ფაქტობრივი მასალით. მაგრამ თავარი კონკრეტული სახეობის დივერგენციის კონკრეტული მექანიზმი კი არაა, არამედ ევოლუციის ზოგადი არსია, რომელიც ვფიქრობ უკვე ნათლად განმარტეთ. რაც შეეხება ემპირიულ დაკვირვებას, ბევრი სკეპტიკოსი იტყვის, რატომ ჯერა ევოლუციის რა შენი თვალით გააქვს ნანახი? ერთი შეხედვით ეს მსჯელობა აზრს მოკლებული არაა, თუმცა თანამედროვე მეცნიერებისთვის ემპირიული მტკიცებულებების მოძებნა პრობლემას არ წარმოადგენს.
საკვლევი ევოლუციური მასალა დანაშაულის ადგილს წააგავს, სადაც არაერთი სამხილია წარმოდგენილი. სისხლიანი დანა, გარდაცვლილი ადამიანი ჭრილობით და ასე შემდეგ. მეცნიერი კი დეტექტივს გავს, რომელსაც არ უნახავს საკუთარი თვალით, როგორ მოკლეს ადამიანი, როგორ მოიკლა მან თავი ან როგორ გახდა უბედური შემთხვევის მსხვერპლი. მაგრამ წარმოდგენილი სამხილები მას დადასტურებით აძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ ადამიანი მოკვდა და ეს ფაქტია. ასეა ევოლუციაშიც. წლების განმავლობაში შეგროვილი არქეოლოგიური მასალა, თანამედროვე კვლევები მოლეკულურ ბიოლოგიაში, გაშიფრული დნმ-ის ნუკლეოტიდური თანმიმდევრობა, რომელიც ძალიან დიდი სიზუსტით აღვიძერს მოვლენებს, ჩატარებული ექსპერიმენტები. ყველაფერი ეს არის უტყუარი სამხილი, რომლის იგნორირებაც უბრალოდ უნიჭო დეტექტივობა იქნება. და მაინც თუ თავად გვინდა გავხდეთ ევოლუციის მოწმე, მოვიძიოთ ინფორმაცია, რატომ არ არსებობს ულტიმატური ვაქცინა აი ვირუსის, გრიპის ვირუსის წინააღმდეგ. სწორედ იმიტომ, რომ ეს ვირუსები განიცდიან მუდმივ ცვლილებებს. საკმაოდ ხშირად გრიპის ვირუსის გენომში ჩნდება რაღაც ახალი ნუკლეოტიდური თანმიმდევრობები, რომლებიც მას უკვე არსებული ვაქცინების მიმართ რეზისტენტულს ხდის. სწორედ ამიტომ გამოდის ახალ-ახალი სეზონური ვაქცინები. რატომ ჩნდებიან ანტიბიოტიკ რეზისტენტული ბაქტერიები? სუსტად ამავე მიზეზების გამო. ისინი განიცდიან ევოლუციას. დადიახ, თანამედროვე ტექნოლოგიების წყალობით ჩვენ საკუთარი თვალით შეგვიძლია დავაკვირდეთ თუ როგორ, რა სახით, რა კანონზომიერებებით იცვლება ამ მიკროორგანიზმთა გენოტიპი. გამომდინარე იქიდან, რომ ბაქტერიები და ვირუსები სიცოცხლის ერთ-ერთ ყველაზე პრიმიტიულ ფორმას წარმოადგენენ და მათ ფენოტიპში რაიმე ცვლილების შეტანას განსაკუთრებული ძალისხმევა არ სჭირდება, მათი ევოლუცია ჩვენ შეგვიძლია არა მილიარდი წლის, არამედ რამდენიმე თვის განმავლობაშიც კი გამოხატულად შევნიშნოთ. ახლა კი მინდა თქვენი ყურადღება რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან დეტალზე შევაჩერო. მართალია ფუნდამენტური კანონზომიერება უკვე ავხსენით, მაგრამ მხედველობიდან არ უნდა გამოგრჩეს მოვლენათა თანმიმდევრობა. ასე მაგალითად, შეგახსენებთ ერთ ძალიან ცნობილ ისტორიას. იყო და არა იყო რა, იყო ერთი სახეობა პეპლებისა, ბისტონ ბეტულარია, ანუ არყის ხის მზომელა, რომელსაც მეტნაკლებად თეთრი შეფერილობა ჰქონდა და ასევე თეთრ არყის ხეზე შვიდად დაცულად და ბედნიერად ცხოვრობდა. მაგრამ იმავ დროს მახლობლად, საჭირბოროტოდ პეპლისა, გაშენდა ფაბრიკა ქარხნები, რომელთაგანაც წამოსულმა ჭვარტლმა არყის ხეები გაამუქა. ამის შედეგად ამ ღიაფერის პეპლებმა სრულიად დაკარგეს კამუფლიაჟის უნარი და პირდაპირ შავზე თეთრად ადვილად შესამჩნევები გახდნენ მტაცებლებისთვის. თუმცა მალევე ევოლუციამ გამოუწოდა მათ დახმარების ხელი. მოხდა მუტაცია. წარმოიქმნენ მუქი პეპლები, რომლებიც უკვე შეუმჩნეველნი იყვნენ მუქად შეფერილ ხეებზე და შემდგომში თანდათანობით ჩაანაცვლეს თეთრი პეპლები. მათ განიცადეს ევოლუცია, განვითარდნენ, ადაპტირდნენ გარემოსთან და გადაარჩინეს თავიანთი მოდგმა. ხო, აი პრობლემა ზუსტად იმაშია, რომ ევოლუციის ისტორიები წიგნებში, გადაცემებში და ათასგან სხვაგან ზუსტად ასეთნაირადაა ხოლმე მოთხრობილი. და მერე ჩვენ გვექმნება ამ მიზანმიმართულობის შთაბეჭდილება, რომ თითქოს მუტაცია იმიტომ მოხდა, რომ გარემო შეიცვალა და ხეები გაშავდა. არა ბატონო, არავითარ შემთხვევაში. რანდომული მუტაციები, მათ შორის ფერის შემცვლელიც, ხდებოდა ყოველთვის ამ პეპლებშიც, ხეების გაშავებამდეც და მანამდეც. ადრეც ჩნდებოდნენ მუქი ფერის პეპლები, მაგრამ ცხადია ვერ გადარჩებოდნენ, იმიტომ რომ ხეები ჯერ ღია ფერის იყო. მაგრამ როცა ხეები უკვე გამუქდა, შემთხვევითად გაჩენილ შავი ფერის პეპლებს უკვე უპირატესობა მიეცათ და დროთა განმავლობაში ჩაანაცვლეს თეთრი პეპლები. ესე იგი, მუტაციები განპირობებული მილიონობით სხვადასხვა მუტაგენური ფაქტორებით ხდება ყოველთვის. უბრალოდ გარემოზეა დამოკიდებული ამ მუტაციით გაჩენილი რომელი ფორმები განაგრძობენ არსებობას. აქვე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. ძალიან ხშირად ბევრი ევოლუციის შინაარს და დარვინის მოძღვრებას ასეთნაირად აყალიბებს. გადარჩება ის, ვინც ყველაზე ძლიერია. არანაირად, მეგობრებო. ნახეთ, გადარჩება ის, ვინც ყველაზე ძლიერია კი არა. ვერ გადარჩება ის, ვინც ყველაზე სუსტია. აი ეს არის ბუნებრივი გადარჩევის სწორი ფორმულირება. ესე იგი, 10 სხვადასხვა ორგანიზმი რომ ავიღოთ, თითოეული რაღაც მოცემულ გარემოსთან განსხვავებული ხარისხით შეგუებული, ასე მაგალითად პირველი ეგუება 1 ბალით, მეორე 2 ბალით და ასე შემდეგ, მეათე 10 ბალით. ევოლუცია არ გვეუბნება, რომ გადარჩება მეათე და
დანარჩენები გაიცხრილებიან. არა, პირველი, ანუ ყველაზე ცუდად შეგუებული ვერ გადარჩება. დანარჩენები კი გააგრძელებენ არსებობას. სწორედ ეს გვაძლევს სახეობათა მრავალფეროვნებას. რა ადგილიც არ უნდა ავირჩიოთ სადმე ბუნებაში, ყოველთვის მოიძებნებიან ორგანიზმები, რომლებიც სხვაზე უკეთ ან უფრო ცუდად არიან შეგუებულნი გარემოსთან. ასე იყო ყოველთვის მთელი ევოლუციის ისტორიაში და ასეა დღესაც. ხო, და რა თქმა უნდა არ იფიქროთ, რომ ევოლუცია დამთავრდა და ახლა აღარაფერი შეიცვლება. ცხადია არა. ეს არის უწყვეტი პროცესი, რომელიც ამა თუ იმ ხარისხით იქნება ექსპრესირებული მანამ, სანამ იარსებებენ ცოცხალი ორგანიზმები. ასე რომ ევოლუცია გვინდა არ გვინდა, მოგწონს არ მოგწონს, ღირებულებებს გვილახავს თუ რა, უბრალოდ მეცნიერული ფაქტია, რომელსაც ვერ გავექცევით. აზრი იმის შესახებ, რომ ადამიანი აღმატებულია სხვა არსებებზე და მას რაღაც ზეღირებულებები გააჩნია, ბუნებრივია. იმიტომ რომ ადამიანმა თავისი ინტელექტის წყალობით დროთა განმავლობაში ცალსახა დომინირება მოიპოვა სხვა ცოცხალ ორგანიზმებზე. თუ არ ჩავთვლით მთელ რიგ პარაზიტებს, რომელთა წინააღმდეგ ბრძოლაც დღესაც კი გართულებულია. და ეს ახლა რომ ვიაზრებთ ამ ფაქტს, თორემ ჯერ კიდევ 150 წლის წინ საერთოდ არაფერი იყო ცნობილი ამ თვალით უხილავი არსებების შესახებ. სწორედ ამიტომ საუკუნეების განმავლობაში მრავალ მიკროორგანიზმებით ინდუცირებულ დაავადებას მიაწერდნენ ჯადოქრობას, დემონებით შეპყრობას და ასე შემდეგ. ისე ამგვარი ეგოისტური აზრები არა მხოლოდ ბიოლოგიურ საკითხებთან მიმართებაში, არამედ ბევრ სხვა დეტალშიც იკვეთებოდა. კოპერნიკამდე ყველას ეგონა, რომ მთელი სამყარო დედამიწის გარშემო ტრიალებდა, რომ ეს იყო ერთადერთი და განუმეორებელი პლანეტა. მზე, რომელიც მხოლოდ იმიტომ არსებობდა, რომ დედამიწა გაეთმო და ადამიანებისთვის სინათლე მიეცა. საბედნიეროდ თანამედროვე ფიზიკის წყალობით ვიცით, რომ არათუ ჩვენი პლანეტა, არათუ ჩვენი მზის სისტემა, არათუ ჩვენი გალაქტიკა ერთადერთი სამყაროში, არამედ ის ერთ-ერთი ვარიაციაა იმ 100 მილიარდზე მეტი სხვადასხვა გალაქტიკიდან, რომელიც სამყაროში არსებობს, რომელთაგანაც თითოეულში 100 მილიარდზე მეტი სხვადასხვა ვარსკვლავი და თითქმის 10 იმდენი პლანეტაა. მაგრამ დამერწმუნეთ, ეს არანაირად არაა ის, რისიც უნდა გვეშინოდეს, გავურბოდეთ და ამის გამო რაღაც ცრუ წმენებში ვიმალებოდეთ. სამყარო შემთხვევითობაზეა აწყობილი და იმის საილუსტრაციოდ, რომ ამაში გასაკვირი არაფერია, მოდი კიდევ ერთი მაგალითი განვიხილოთ. დავაყენოთ 10,000 ადამიანი და ვთხოვოთ თითოეულს მონეტის აგდება. ცხადია, სტატისტიკურად საშუალოდ ნახევარს ავერსი მოუვა, ნახევარს კი რევერსი. რევერსიანებს თხოვოთ დაჯდომა და ავერსიანებს გავამეორებინოთ ცდა. დარჩენილ 5,000 კაცში შედეგი დაახლოებით ისევ ისეთი იქნება. ისევ ავერსიანებს ვაგრძელებინებთ და ასე შემდეგ, სანამ ბოლო ერთ ადამიანამდე არ მივაქვთ, რომელსაც ავერსია მოუვიდა. ეს უკანასკნელი იქნება ის ერთადერთი, რომელსაც დაახლოებით ზედიზედ 15 ჯერ ამოუვიდა ავერსი. ცალკე ზედიზედ 15 ჯერ ავერსის მოსვლა ნაკლებსა ალბათოა, მაგრამ როცა ამდენ ადამიანს შეატარებ ექსპერიმენტს, ეს ჩვეულებრივი მოვლენაა. ამიტომ ახლა ვეძახოთ ამ ადამიანს სასწაულმოქმედი კაცი, რომელსაც ზედიზედ 15 ჯერ ავერსის დასმა შეუძლია. ცხადია არა, ამაში განსაკუთრებული არაფერია. და ის რომ მთელ 10,000 კაცში სწორედ ის აღმოჩნდა ერთი იღბლიანი, შემთხვევითობაა და მეტი არაფერი. ასეა ევოლუციაში და ასეა ნებისმიერ საკითხშიც. რა თქმა უნდა, ევოლუციაზე და მის საინტერესო ასპექტებზე მომავალში კიდევ ბევრი საუბარი გვექნება. მანამდე კი არ დაგაუწყდეთ, რომ გამოიწეროთ არხი. დააწვეთ ქვემოთ subscribe გილაქს და პატარა ზარს სიახლეებისთვის. თუ მოგეწონა ეს ვიდეო, დასვი ლაიქი და გაუზიარე მეგობრებს. მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.